ცოტა თუ კი დაიღალეთ, გასართობად მოიცალეთ, გინდათ მხიარული ამბები. აქ ყველაფერია ხდება, რაც ხდება და რაც არ ხდება, ნახეთ უცნაური ზღაპრები. მოწყენილი მდიდრები და ბედნიერი ღარიბები, მოკლედ მიდა გრძელი უვაში. ჯგუფის თავი მეზობლები, ცნობები და არიფები, ყველა ცხოვრობს ქერის უბანში. აი რაია ბიჭო, რა იაშიკები უწყვიან აქანე? მე მგონი საახალწლო საჩუქრებს გავს თო. არ მითხრათ ახლა ბიძინამ გეისროლა ამ ხელა ფულიო, მაინც არ დევიჟერებდა. გამორიცხულია. მე ფხიზელი ძილი ვიცი და აუცილებლად გავიგონებდი გასროლის ხმას. აუ, შენ რა მძაფ სიუჟეტი არი ხარ, ჩემი დედასპიცა ვარ. შე ბიჭო, ყველა საჩუქარს თავის სახელი აწერია. აგერა შენი საჩუქარი ჩემო სოსოია. რა იცი ჩემი რომა? სოსო აწერია და ვისი იქნება აბა, სტალინის? აუ რა მაგარია. მადლობა თოვლის ბატონო ბიძინა, თხოვნა რო ამისრულე და ჭადრაკი მაჩუქე. თან ზუსტად საშელო ჭადრაკია, სოსო, მარტივი ჭადრაკი. ეს შენი პაიკი, ეს მეტოქის. უკლავ და ეგრევე მოგებული ხარ რა. აუ, ახლა მეც ვითამაშებ. არც ისე მარტივი არაა ჩემო სუხო. მე ვიფიქრე. მოვიგე. მართლა გენიალური თამაშია ჭადრაკი, მაგრამ გონებას ღლის თურმე. სნასტუბაიუში ბატონი მეზობლები. რა ხდება აქ? პატარკები მოგვეტანა ბატონმა ბიძინმა. ეს რა არის მე ვიყო? დანა და ვილკა რა პატარკა ერთი მითხარით? ეგ ჩემო ნარმა, პატარკა კი არა საშინაო დავალებაა და ამის ხმარებაში უნდა იმეცადინო რა. ვა ბატონი სუხი, თუ უნდა იმეცადინო, მაშინ საჭმელიც ვერ მოაყოლა? საჭმელი თუ არ მაქვს, რად მინდა დანაჩანგალი? და საჭმელი თუ მაქვს, მაშინ წემბოლე რად მინდა? მოი ახლა ჩემი საჩუქარი ვნახოთ. თითო რავალი ტუზი დაგვეცა ამ სისხამდილაზე? მოი ახლა შენი საჩუქარით გავხსნათ, სუხია იქნება ზაკუსკა იდოშით. ვა, ლუტის კათხატო? თვითონ ლუტის ატარიტო. თვითონ გაივსო? აგი ჯადოსნური ვაღალია? მალადეც ბიძო შენ. ხოხ, ეგია ჩემი პატარკა. ბატონ ბიძის კიდო აერია ფაცი ბუძებში, მამეცი აქ. რატოა ვითომ შენი ვერ გავიგეთო? რატო და ბიუჯეტი შურჭელია მე ვიყო. შეჭამ თავისი ივსება, შეჭამ ივსება. ხო, მთლად საჯველოა მე ვიყო. ხალხო, ბატონმა ბიძინამ საჩუქრები მოგვიტანა! ვაიმე, მე მგონი რაღაცა ამერია სიხარულისგან. თითო რა ფერი ცივი ხმა გააქცა? აი რომ დაიკივლეს -5-დან -10 გრადუსამდე ურტყამს ყინვა. რა გჭირთ ხალხო, როგორ დაესიეთ ამ საჩუქრებს, უხერხულია. მე რაღაც ძალიან მსუბუქია ეს ყუთი და ნეტა ცარიელი ხომ არაა? თქვენ ცარიელი ყუთი ძალიან გიხდებათ ქალბატონი ეკი. თან ბიძინას ნაჩუქარი ცარიელი ყუთიც ძვირფასია თო. ბატონმა ბიძინამ როგორ გამახარა ხალხო? ხომ მშვიდობა ჩემო დაია, რავა შეეთხლი შეგულავი მსხალივით. შევიჯო, რა ფერტონკად დამიტოვა ავტოგრაფი? ვაიმე რა ბედნიერი ვარ. დარინა, დარიკო, ჩამოდი საყვარელო, მბრძანებელმა აგარაკი გვაჩუქა. ნახე, ბავშვის ოთახიც ცალკე აქვს. სოსოია, თუ ჩემი ძმა ხარ, გამიხსენი ერთი ეს საჩუქარი მაინტერესებს რა დევს. ზახარიჩ, ნახე შუქნიშნები გაჩუქა ბატონმა ბიძინამ, რე მაგარია რა. კი, სოსოია, შუქნიშნები აპარარი. აუ ბიჭო, რა ფერი გახარებული ვარ? რა მინდოდა ბიჭო, ფერადი საღებავები? აბა კიდო შავ-თეთრად ხო არ შევხვდები ახალ წელს? რა ხდება ხალხო, რა აურზაურია უბანში? ხედავ შენ? არ იმჩნევს კაცი, ვითომ აფერი არ იცის. აბა მუჯა, როგორი გულის კაცი არც იმჩნევს. რა ხდებაო, იკითხა აქანა ბიზა ჩემმა. მოიცუ ყველა აქანა დაეწყვეტ კათ. აგი რა სიუპრიზი მოგვიწყე გრიგოლიჩ. გადარეულები ვართ ორფეხი და ოთხფეხი. თან საჩუქრები კიდო როგორ ზუსტად აგირჩევიათ ჩვენ მიყოთ. ბინძინა ბიძია, ვინც ხარ შენზე მეტი შამორთი და დაქექილის ნახელავი არის ეს? რა სიტყვებს ბედავ ბიჭო შენ? იმ ვინც ხაზე ვამბობ კაცო შენზე კია. დიდი მადლობა ბატონო ბიძინა. როგორ რატომ შეგწყვეტ? კარგით ერთი. რამ შემაწუხა კაცო? მესობლები არა ვართ? უკეთეს ვის გავახარებ? ხედავ რა ხდება ლეიბურას. ჩემს უბანში ვიღაც გარეწარი ქველმოქმედი დათარეშობს და სიკეთის კეთებით უნდა ხალხი დააბრმაოს. სასწრაფოდ არის დასაკავებელი ბიძინა ბიძია თუ არა, აქანა ამბავი დატრიალდება 2012 წელი მონაგონი იქნება. ამაზეა ნათქვამი, სულ ფხიზლად უნდა იყო კაცი, თორემ სიკეთეს არ ძირავსო. სასწრაფოდ გაარკვიე ვინ დაარიგა საჩუქრები და ყურით მომითრია აქ. ვაიმე დედიკო, ვინაა ეს? გილოცავთ ახალ წელს ჩემო საყვარლებო. ჰო-ჰო-ჰო! უი, ეს ვინ ყოფილა ბიძინა ბიძია? აბა, ეს ვინ ყოფილა, ხედავ შენ? არა კაცო, მე გეუბნები, ვერ იცანი თქვა, სანტა კლაუსი არის ესი. ვინ ბიჭო? ვინა და სანტაი, ქერო ბავშვები წერილებში უწერენ სურვილებს და ეს რო უსრულებს მერე და ახარებს უყველას. მერე ვინ მოგცა შენ ხალხის გახარების უფლება? მაგისი საავტორო უფლება მარტო მე მაქვს. მერე როდიდან იწყებ ბიძინა ბიძია, ტყინა რო გიგდია სახლში პატენტი. რა გინდათ ჩემგან ვერ გავიგე? მე სანტა კლაუსი ვარ და ასე ვარიგებ საჩუქრებს ყოველ ახალ წელს. ვის გაუგია ყოველ წელს საჩუქრი ჩუქება? რატომ იფუჭებ და რატომ ირყვნი ხალხს? საჩუქარი 4 წელიწადში ერთხელ ვიციმე და ისიც 10 ლარი. არა, ჯერ ის მიპასუხე. შენ თუ პატიოსანი სანტა ხარ, მთელი უბანი რო აოსე საჩუქრებით, მე რატო არაფერი არ მაჩუქე? ვინც ცუდად იქცევა, სანტას იმასთან საჩუქარი არ მიაქვს. ხო და აღიარე ახლა ვინ დგას შენს უკან და როდის აპირებ პოლიტიკაში მოსვლას? რა პოლიტიკაში ბატონო? არანაირ პოლიტიკაში არ მოვდივარ. ხო რა ნაცნობი ხელწერაა? მასე ვამბობდი მეც. შენ მოატყუებ სანტა ბიძია ბიძინა ბიძიას. შენ რომ მოდიოდი ესი მიდიოდა, მაგრამ არ წევიდა. მოკლედ რას გეტყვი იცი? როგორც შეუმჩნევლად მოსულ ხარ, ისე შეუმჩნევლად წადი. და აქ აღარასოდეს დაგინახო. არ ჭირდება ამ ხალხს შენი საჩუქრები. ხალხის ყველაზე სანატრელი საჩუქარი მე ვარ, მე. მართლა? ხო და ძალიანაც კარგი. შენე მართლა რა მაგარი არ ყოფილხარ სანტა ბიძია, მაგრამ ეს ერთი საჩუქარი ვის ეყოფა აქ? როგორც შენ იტყვი ჩემო პატარა. აუ რა მაგარია. ჰეი, მე მზადეთ ხალხო ახალი წლისთვის. საჩუქრები ახლა იქნება თუ იქნება კათ. მოგილოცავთ შობ ახალ წელს და ყველას გვირდებით რომ მოვითფობ ხელს. მე კი თავით გაგიხსნი ლუდს, ხანდახან მეც დავლებ ოღონდ. სანტა თუ მაჩუქებს მე ვიყო ფულს, ცეცხლის გუნდებიდან დაგინთებ გულს. მე არ ვიტყობევს არაფერს, ვალები გამისტუმრეთ, ვალები გამისტუმრეთ, ჩემი დედას პეცაო რა იყო. ბიძინა მუდამ გვანებივრებს, ხალხის ნაცვლად ჩვენ გვაძლევ საჩუქრებს. კარგად, იყვნენ ორივე. ახალი წელიც და ბიძინა ბიძიაიც. აღარ გვინდა ახალ-მახალი. მამლის წელი მოდის თანაც ახალი. ერთად ვიმხიარულო, ქერის უბანი ხომ აქ არის. ეს საჩუქარი შენ, ჩემო პატარა. ის სურვილი შეგისრულე, რაც გულით გსურდა. უიმე! დიდი მადლობა, კეთილო სანტა. ოჰ, დემეთხუერთი. მაი 2012 წელს იყო საჩუქარი თუ არა ახლა ბეზდელუშკა უკვე. რა სირებებ ჩემო მბრძანებელო, ჩემო გულის კოკობო. მიბრძანეთ და ყველაფერს შეგისრულებთ, ფრინველთა შორის უფრინველესო. ვაიმე, ამას რას მოვესწარი? ჩემი მბრძანებლის მბრძანებელი ვარ. რა კარგი ყოფილა მამლის წელი. ოყარეგო, აი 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 და. იღლიღო, აი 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 და და და. ხი.